ჩვენი რუბრიკის ზუგდიდის არქეოლოგიის დღევანდელი თემა გახლავთ ერგეთის არქეოლოგიური მემკვიდრეობა. სოფელი ერგეტა მდებარეობს ქალაქ ზუგდიდიდან სამხრეთ-დასავლეთით 28 კილომეტრის დაშორებით. ერგეთის ეტიმოლოგიას არაერთი მეცნიერი შეეხო, მაგრამ ყველაზე სანდო და სარწმუნო ჩანს, რომ ერგეთის სახელი დაკავშირებულია მეგრულ ფოლკლორში, მეგრულ მითოლოგიაში დაცულ წყალღვთაება ერგესთან. ჩვენ ოჩამჩირის რაიონში, სოფელ ჭგერდაში გვაქვს ტოპონიმი ჭგირი ერგე, რაც ნიშნავს წმინდა ერგეს. კოლხურ ფოლკლორში და მითოლოგიაში დაცულია ერგეზე არაერთი თქმულება და ლეგენდა და აგრეთვე ეთნოლოგ კალისტრატე სამუშიას ჩაწერილი აქვს საგალობელი ჰიმნი ერგეაშვა, რომელიც ეხებოდა ერგეს ღვთაებას. ბუნებრივია და ლოგიკურიც არის, რომ ერგეტასა და წმინდა ერგეს ფონეტიკური მსგავსება მართლაც ახლოსაა, მაგრამ გადაჭრით ჯერჯერობით ამაზე საუბარი არ შეიძლება. თუ ეს ვერსია მართალია, იმ შემთხვევაში ერგეტას თავდაპირველი სახელწოდება იქნებოდა ერგეთა, როგორც გვაქვს ჯეგეთა, ხეთა და სხვა. ანუ თა ბოლოს ართი აღნიშნავს რაიმე წმინდანის საბრძანებელს, სამყოფელს და ამ შემთხვევაში თუ ერგეს სახელზეა ერგეტა, მაშინ ერგეთა, როგორც ერგეს საბრძანებელი ადგილი. მაგრამ ეს მხოლოდ ჯერჯერობით ვერსიაა. აკადემიკოს სიმონ ჯანაშია ეხება აგრეთვე ერგეთის ეტიმოლოგიას და ის მას უკავშირებს პტოლემაიოსთან დაცულ ეკლექტიკის ქვეყნების სახელთან. კერძოდ, მას მიაჩნია, რომ ეკლექტიკის ქვეყნები არის ეგრისის სახელმწიფო, ეგრისის სამეფო და სწორედ მისი ადგილობრივი ფორმაა ერგეტა. ეს ასეა თუ ისე, მაინც ერგეტის ეტიმოლოგიის განსაზღვრა სამწუხაროდ ჯერჯერობით მაინც გადაწყვეტილი არ არის, მაგრამ ამ ვერსიებს, რა თქმა უნდა, არსებობის უფლება გააჩნიათ. ერგეტა არის განსაკუთრებული ფენომენი, როგორც არქეოლოგიური მემკვიდრეობა. შეიძლება ის თამამად ჩაითვალოს, როგორც არქეოლოგიური ნაკრძალი, ვინაიდან აქ წარმოდგენილია ფაქტიურად კოლხური კულტურისთვის დამახასიათებელი ყველა ძეგლი. ეს გახლავთ როგორც ხელოვნურად ნამოსახლარი დიხაგუძუბები, ანუ ზუგები, აგრეთვე საკულტო სარიტუალო მოედნები და სცელი სამაროვნები. აღსანიშნავია, რომ 1000 სხვათა შორის ერგეტის ძეგლები ქრონოლოგიურად ჯერ კიდევ ძველი წელთაღრიცხვით მე-3000 წლეულიდან იწყება და ძველი წელთაღრიცხვით მე-პირველ საუკუნეებში ერგეტაში ცხოვრება სამწუხაროდ წყდება. ამას გააჩნდა თავისი როგორც პოლიტიკური, ასევე პალეოეკოგარემოს გავლენა. კერძოდ, ელინისტურ პერიოდში უკვე იწყება პტოლემაიოსის ომები, რამაც გამოიწვია შავი ზღვისპირეთის მოსახლეობის მნიშვნელოვანი დაქვეითება, ვინაიდან მოხდა რამდენჯერმე აღმოსავლეთ შავი ზღვისპირეთში შემოჭრა და ამან გამოიწვია მოსახლეობის განადგურება. მაგრამ მარტო ეს არ იყო მიზეზი, არამედ ელინისტური ხანის ბოლო პერიოდში ძველი წელთაღრიცხვით პირველ და ახალი წელთაღრიცხვით პირველ საუკუნეებში უკვე იწყება კოლხეთის დაბლობის დატბორვა და შესაბამისად ერგეტის ეს სანახები უკვე უკაცრიელდება და თანდათან ცარიელდება და ამიტომაც თქვენ წარმოიდგინეთ ზუსტად მე-3000 წლეულიდან პირველ საუკუნემდე გვაქვს უწყვეტი ქრონოლოგიით მდიდარი არქეოლოგიური კულტურა და მემკვიდრეობა, ხოლო პირველი საუკუნიდან მე-19 საუკუნემდე თითქმის არ გვაქვს რაიმე არქეოლოგიური ძეგლი. 1809-1810 წლებში, როდესაც მოხდა შავი ზღვისპირეთის თურქებისაგან განთავისუფლება, ერგეტაში ისევ მოსახლეობა ჩდება და ძირითადად მოსახლეობა ჩამოდის ჩხოროწყლსა და წალენჯიხის მთაგორიანი სოფლებიდან. პირველად ჩამოვიდნენ მეჯოგეები, ესენი გახლავთ კვარაცხელიები, კუკავები და ჯოლოხავები და ისინი ძირითადად სახდებიან ერგეტაში ადრე ბრინჯაოს, შუა ბრინჯაოს და ანტიკურ პერიოდში შექმნილ ხელოვნურ ნამოსახლარ ბორცვებზე და ამიტომაც ჩვენ გვაქვს აქ არქეოლოგიური ძეგლები, რომლებიც დაკავშირებულია კუკავების გვართან, იზორიების გვართან და სხვადასხვა მოსახლეებთან. მე-19 საუკუნის შუა ხანებში უკვე ერგეტაში ფართოდ იწყება მიწათმოქმედების განვითარება და ამ პერიოდში აქ ჩამოდიან სხვადასხვაგვარი წარმომადგენლები, აბლოთიები, ბაგათელიები, ჯოჯუები, იზორიები, გერანტიები, ჯიხიები და
ასე შეკობავები, ქობალიები, ხურცლავები და ასე შემდეგ. მოკლედ, აი ამ გვარის ხალხი ძირითადად, როგორც ჩვენ აღნიშნეთ, სახლდება არქეოლოგიურ ობიექტებზე. და თქვენ წარმოიდგინეთ, ერგეტაში მდებარეობს 30-ზე მეტი ხელოვნური ნამოსახლარი ბორცვი, ზუგა, ანუ იგივე დიხაგურძუბა, 60-ზე მეტი ვაკეზე და დაბლობ ადგილზე გაშლილი ნამოსახლარისგან. აგრეთვე ჩვენ გვაქვს აქ ვრცელი სამაროვნები. ერგეტაში დაფიქსირებულია 4 სამაროვანი, რომლებიც ცნობილები არიან ერგეტა პირველი, ერგეტა მეორე, ერგეტა მესამე და ერგეტა მეთოთხე სამაროვნების სახელწოდებით. სხვათა შორის ერგეტისადმი ინტერესი მე-19 საუკუნის დასაწყისიდანვე მე-20 საუკუნის დასაწყისიდანვე ეგრევე გაჩნდა, ვინაიდან აქ ხშირი იყო ცალკეული აღმოჩენები. 1935 წელს აქ ჩამოსულა ცნობილი არქეოლოგი ალექსანდრე იენსენი და მასთან ახლდა ფოთის იმჟამინდელი მუზეუმის რექტორი ბესარიონ გოგოლიშვილი. მათი აქ ჩამოსვლა განაპირობა ჯერ კიდევ 1926 წელს კოლხური მონეტების აღმოჩენის ფაქტმა. კერძოდ, აქ 1926 წელს დაფიქსირდა კოლხური ნახევარ-დრაქმები, რომლებიც გადაეცა ზუგდიდის მუზეუმს. ამ დრაქმების შესასწავლად მოგვიანებით ჩამოვიდა ნუმიზმატი დავით კაპანაძე. ვინაიდან აქ ხშირი იყო ცალკეული აღმოჩენები და 1951 წელს ბესარიონ გოგოლიშვილმა შეადგინა კოლხეთის ისტორიული რუკა და აქ დაფიქსირებულია ერგეტაში ცალკეული აღმოჩენების არაერთი ფაქტი და ნიმუში. სწორედ ამან განაპირობა ის, რომ ერგეტის მიმართ არქეოლოგიური ინტერესი არ განელებულა. 1972-73 წლებში ერგეტასთან ახლოს ანაკლიაში მიმდინარეობდა არქეოლოგიური გათხრები აკადემიკოს დავით მუსხელიშვილის ხელმძღვანელობით და მათთან გამოცხადდა ერგეტის მკვიდრი, აც განსვენებული სულნათი ბონდომამფორია, რომელმაც მოახსენა არქეოლოგებს, რომ ერგეტაშიც ანალოგიური ძეგლები არსებობდა და ხშირი იყო ცალკეული ნივთების და არტეფაქტების აღმოჩენის შემთხვევები. რა თქმა უნდა, ამან არქეოლოგების დიდი ინტერესი გამოიწვია და შეიქმნა სპეციალური რაზმი ზუგდიდზე უზომოდ შეყვარებული, დიდად განათლებული და სასიხადულო მამულიშვილის რევაზ პაპუაშვილის ხელმძღვანელობით. სწორედ ბატონი რევაზის პირველმა კვლევებმა 1978 წელს საფუძველი დაუდო კოლხეთის მუდმივმოქმედი ექსპედიციის ჩამოყალიბებას და კოლხეთის ექსპედიციას ხელმძღვანელობდა სულნათი თეიმურაზ მიქელაძე. სწორედ აი ამ პერიოდიდან იწყება უკვე ერგეტაში პროფესიონალების მიერ არქეოლოგიური კვლევაძიება და სწორედ ამ პერიოდში დაფიქსირდა არაერთი მნიშვნელოვანი პირველხარისხოვანი ძეგლი. სწორედ ერგეტა იმით არის გამორჩეული, რომ თუკი მანამდე შემთხვევითი აღმოჩენებით თქვათ მიწის სამუშაოების დროს ამ მშენებლობის პერიოდში ხდებოდა ამა თუ იმ არქეოლოგიური ძეგლის აღმოჩენა, ამ შემთხვევაში თვითონ ერგეტაში მცხოვრები სიძველეების მოყვარულების მიერ მოხდა ძეგლების გამოვლენა, ფიქსაცია და საბედნიეროდ მათი უმრავლესობა განადგურებული არ იყო. ამან მოგცა იმის საშუალება, რომ სამეცნიერო დასკვნები დადებულიყო. კერძოდ, ჩვენ თუ ვიცით მითოლოგიური კოლხეთზე ანტიკური მწერლებიდან, სწორედ ერგეტაში ეს ყველაფერი დაფიქსირდა. დაფიქსირდა ის, რომ კოლხებს გააჩნდათ მეორადი დაკრძალვა, რომ ეს დაკრძალვა დაკავშირებული იყო ცალკეულ სარიტუალო საკულტო პროცესებთან. და მოკლედ ერგეტაში გამოიკვეთა კოლხური სამაროვნები, ანუ სამარხი აგდამები, სადაც ხდებოდა ზოგჯერ 200-300 მიცვალებულის დამარხვა ერთ აგდამაში და მათი პირადი ნივთების ჩატანა. აგრეთვე ამ სამარხ აგდამებთან ახლოს მდებარეობდა საკულტო სარიტუალო მოედნები და ეს არის საკმაოდ საინტერესო ფენომენი, რომ საკულტო სარიტუალო მოედნზე მიმდინარეობდა მთელი რიგი პროცესია. და ჩვენ გვაქვს უკვე იმის მაგალითი, რომ აქ მიმდინარეობდა როგორც მიცვალებულების მეორადი დაკრძალვა, ასევე კრემაცია მიმდინარეობდა სპეციალური ტრაპეზი და წარმოქმნილია საკმაოდ მსხვილი კულტურული ფენა. გარდა ამისა, ერგეტაში, როგორც ზევით აღნიშნეთ, დაფიქსირებულია 30-ზე მეტი დიხაგუძუბა, 4 სამაროვანი და აგრეთვე დაფიქსირებულია ვაკეზე გაშლილი ნამოსახლარები. პირველი სამაროვანი, ერგეტის პირველი სამაროვანი მდებარეობს წექეს უბანში, მისი შესწავლა მოხდა 80-იან წლებში, აქ აღმოჩნდა საკმაოდ საინტერესო არტეფაქტები. კერძოდ, ზოგადად ეს ძეგლი თარიღდება
ძველი წელთაღრიცხვის პირველი 1000 წლეულის პირველი ნახევრით ექსპედიციას ხელმძღვანელობდა თეიმურაზ მიქელაძე. ერგეთის მეორე სამაროვანი მდებარეობს ცვანის უბანში, თიკორის მხარეს. ექსპედიციას თავდაპირველად ხელმძღვანელობდა თეიმურაზ მიქელაძე, შემდგომში ბატონი რევაზ პაპუაშვილი. სწორედ აქ გათხრილდა შესწავლილი იქნა 9 სამარხი აკლდამა და 1 საკულტო მოედანი. ერგეთის მესამე სამაროვანი მდებარეობს სოფლის ცენტრალურ ნაწილში. აქ შესწავლილი იქნა 1 საკულტო სარიტუალო მოედანი, 4 სამარხი აკლდამა და ესეც მისი ქრონოლოგიური ასაკიც ძველი წელთაღრიცხვის პირველი 1000 წლით განისაზღვრება. ერგეთის მეოთხე